ვირჩევთ მეგობრებო ძალიან მაგარ სნექებს. აბა, ვნახოთ რა შეგხვდება ამჯერად და წავიდა. ჰოთ ფიქი ვერ ხვდები საერთოდ რა არის. ნაყინია რა არის ვერ ხვდები მეათეზე. რაღაცა ნაყინი წვენში და ხილში, არ ვიცი, ვერ გავიგე, ვერ ხვდები. პიცა და ბანანი. No. რა არის? ჟელიბონებსაც გავს და ხახვის რგოლებსაც გავს ფრიტურში რო კეთდება. არ ვიცი რა არის მეექვსეზე. <gasps> No, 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 თუმცა კაი გავსინჯავდი, მაგრამ სავარაუდოდ ცუდი იქნება, არ იქნება კარგი. ჩიფსებში რაღაცა სალათა? ნუ კაი, თუ ავიღოთ მარტო კონტეინერის მაგვარი რაღაცა თუ არა გვაქვს და იქ თუ ჩავდოთ ეს სალათა და მარტო მაგიტო ვჭამოთ, კიდე რაღაცნაირად. Oreo fried Oreo, ჩიტოსში შემწვარი ორეო. შეიძლება გავსინჯოთ, მგონი არ იქნება ცუდი. ხილი კარამელში. ნუ ეს ძალიან ცნობილია, მე მგონი ცუდი არ უნდა იყოს. ბადრიჯანს გავს, შეხედეთ, არა და ის არის. ბეკონი და ორეო შემწვარი ალბათ. No, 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 ეს არ მომეწონება, ნაყინი და კარტოფილი ფრი. ეს ხშირად არის ხოლმე ეს ორეული ერთად. არ ვიცი რამდენად გემრიელია. ერთხელ მართლა უნდა გავსინჯო, აი რამდენჯერ შემხვდა უკვე. ერთხელ უნდა გავსინჯო მაკდონალდში რო ვიქნები. აბა მეგობრებო, 500 ლაიკი, კომენტარები და გამიზიარე. მე მგონი ძალიან ძალიან მაგარი იყო დროებით.